მოგესალმებით ყველას. Უბრალოდ მთელი დღე ვისმენ ძალიან პროვოკაციულ და შეურაცხყოფელ განცხადებებს და არ შემეძლო პასუხი არ გამეცა ზოგიერთი მათგანისთვის. წინასწარ ბოდიშს მოვიხდი, შეიძლება ცოტა ვრცელი გამოვიდეს ჩემი დღევანდელი ბრიფინგი. Ვისმენთ განცხადებებს დაკავშირებულ საქართველოს ევროპულ არჩევანთან და ევროატლანტიკურ სივრცეში ჩვენს გაწევრიანებასთან. Მე მინდა მკაფიოდ ვთქვა და ერთხელ და სამუდამოდ ყველამ შეიგნოს, რომ ეს არ არის რომელიმე ერთი გუნდის, რომელიმე ერთი მინისტრის, რომელიმე ერთი პიროვნების არჩევანი, ეს არის ქართველი ხალხის არჩევანი. ეს არის არჩევანი, რომლისთვისაც ვიბრძოდით ჯერ კიდევ საბჭოთა კავშირის პერიოდში, ვიბრძოდით ამ 20 წლის გან 30 წლის განმავლობაში და ვიბრძვით დღესაც. ის პოლიტიკა, რაც ტარდებოდა ამ 2 წლის განმავლობაში საქართველოში, ეს არის კოალიცია ქართული ოცნების პოლიტიკა, ეს არის საქართველოს მთავრობის პოლიტიკა, ეს არის საქართველოს ორი პრემიერ-მინისტრის, ბიძინა ივანიშვილის და ირაკლი ღარიბაშვილის პოლიტიკა და ამ პოლიტიკას ვატარებდით თითოეული ჩვენთაგანი და ეს არ არის რომელიმე ერთი ცალკეული აღებული მინისტრის პოლიტიკა და უბრალოდ შეურაცხყოფელია, არაცივილიზებულია, არადასავლური და არადემოკრატიული სტილია, როდესაც რომელიმე ადამიანი ლაპარაკობს იმაზე, თითქოს თვითონ არის რაღაცა რომელიმე არჩევანის მომხრე და სხვა ყველა არის, სადღაც სხვაგან მიდის და ჩაგაგის გადასაყრელი, ასე არ არის და თვითონ ეს მიუთითებს ძალიან არა კულტურულობაზე იმ ადამიანების, რომლებიც ამ განცხადებებს აკეთებენ. მეორე, რას ნიშნავს კაფიოდ რო განსაზღვროთ ევროპული არჩევანი საქართველოს და ევროატლანტიკური არჩევანი? ევროპული არჩევანი, მე ასე მესმის და მე მგონი ყველას ასე გესმის, ეს არის არჩევანი, რომ ჩვენ გვინდა დემოკრატია, არჩევანი, რომ ჩვენ გვინდა ადამიანის უფლებებზე დაფუძნებული სახელმწიფო. Სწორედ ამის შედეგი არის ის ევროატლანტიკური არჩევანი, რომელსაც მოხვება შედეგად უსაფრთხოება, რომელსაც მოხვება შედეგად კეთილდღეობა. ეს არის ის, რაზეც ჩვენ ვაკეთებთ არჩევანს, ეს არის ის აქცენტები, რაზეც ჩვენ ვაკეთებთ და ეს არის ის, რაც დაამკვიდრა ქვეყანაში ბატონმა ბიძინა ივანიშვილმა. ძალიან კარგად გვახსოვს, ბატონი ბიძინა ივანიშვილი სანამ მოვიდოდა პოლიტიკაში 2011 წელს საქართველოში, არანაირი შანსი დემოკრატიის არ არსებობდა. პოლიტიკური ველი ისე იყო მოსუფთავებული, რომ საქართველოში უბრალოდ არ არსებობდა შანსი ყოფილიყო პოლიტიკა. არ არსებობდა შანსი ყოფილიყო თუნდაც რაიმე შანსი, რომ ვიღაცას გაემარჯვებინა. ეს შექმნა ბიძინა ივანიშვილმა იმ კოალიციასთან ერთად, იმ გუნდთან ერთად, რომელიც მასთან ერთად მოვედით და ეს არის ჩვენი არჩევანი. ეს არის ჩვენი გზა, რომელსაც განუხრელად განვახორციელებთ. ასევე მინდა ძალიან მკაფიოდ ვთქვა ერთი რამე, როდესაც ლაპარაკობთ გამოძიებაზე, გამოძიების ინტერესებზე, გამოძიებასთან დაპირისპირება, გამოძიებისთვის პასუხების არგაცემა, ესეც არ არის დემოკრატია, ესეც არ არის ევროპული არჩევანი. ევროპა ადამიანის უფლებებზე დაფუძნებული სახელმწიფო, სამართლებრივი სახელმწიფო ნიშნავს სწორედ იმას, რომ პასუხი გავცეთ ყველა კითხვას. მე პირადად გეტყვით, რომ მე და ჩემი პირველი მოადგილე ამ ბოლო 2 წლის განმავლობაში არაერთი ჩვენება გვაქვს მიცემული იმ საქმეებზე, რომლებზეც უფლება გვაქვს არ მიუწეთ ჩვენება, როგორც სახალხო დამცველს და მის წარმომადგენელს, იმ ადამიანის უფლებებთან, იმ მასშტაბურ დარღვევებთან, რომლებიც ხდებოდა წლების განმავლობაში სააკაშვილის პერიოდში, და ეს არის სწორედ სახელმწიფოებრივი მიდგომა და არა ის, რომ მე აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ ვიღაცის უდანაშაულობაში და ამიტომაც ვაკეთებ რაღაცა პროვოკაციულ განცხადებებს. ისინი დამნაშავეები არიან თუ არ არიან დამნაშავეები, ამას დაადგენს გამოძიება, ამას დაადგენს სასამართლო და სასამართლო საქართველოში ისეთი დამოუკიდებელი, როგორც დღეს არის, არ ყოფილა არც დამოუკიდებლობის მოპოვების შემდეგ და არც მანამდე მრავალი ასწლეულის განმავლობაში არასდროს, და ესეც მე მგონი ამას ყველანი ძალიან კარგად ხედავთ.